მესამე დღეს ბრძან აღმერთმა აღმოაცენოს მიწამ წვანე ბალახი. წმინდა მღვდელმთავარი ბასილი დიდის განმარტებით დასაბამი მცენარის წარმოშობისა აღმოცენება. რაჟამს მცირე დამოყოფს თავს მორჩია, ხოლო რაჟამს გაიზრდება ბალახად იქცევა. ასე დადგინდა ღვთის ბრძანებით, რომ დედამიწას თავისით გამოეღო ნაყოფი. ამავე დღესვე განისაზღვრა ნათესაობა და მსგავსება სახეობათა მიხედვით, რაც დღემდე ინარჩუნებს თავის სახეს გენით. ზოგჯერ ადამიანები თვლიან, რომ დედამიწიდან მცენარეთა აღმოცენების მიზეზი მზეა, მაგრამ დედამიწა რომ ზეზე ადრე შექმნა ღმერთმა? და ეს სწორედ იმიტომ, რომ არავის მიეკუთვნებია მზისთვის ღვთისთვისებები, არ გაეღმერთებია იგი და არ მიეჩნია სიცოცხლის მიმნიჭებლად. ღმერთი თავისი ყოვლის შემძლე სიტყვით მოუწოდებს მიწას, მონაწილეობა მიიღოს პირველი ბიოლოგიური სიცოცხლის შექმნაში და ხდება სასწაული, მიწაზე ჩნდება სიცოცხლე. ასე ცოცხლდება მესამე დღეს მიწა, წვანდება მისი უკიდეგანო სივრცე. დღის ბოლოს კი იფარება დიდი მცენარეებით. შემდეგშიც ღვთისეს ბრძანება აღმოაცენოს მიწამ ბალახი, ბუნების კანონად დარჩა და იქიდან მოყოლებული დღემდე აქვს მიწას შობის, ნაყოფის გამოღებისთვის მინიჭებული ძალა. ყოველი მცენარე თავისი გენეტიკის, თავისი სახეობის მიხედვით იქნა წარმოშობილი. ესე იგი თავიდანვე განსაზღვრული იყო და დღევანდელ დღემდე მცენარეული სამყარო ინარჩუნებს თავის სახეობას. ის არ კარგავს თავის ფორმას, როგორც ვთქვით, ის არ გადადის ერთი სახეობიდან მეორეში და ეს არის თავიდანვე განსაზღვრული და რაც აჩვენებს, რომ ეს ყველაფერი არის ქმნილება და არა თავისთავადი განვითარებისა და რაღაც პროცესი, რომელიც ერთი სახეობიდან მეორეში გადადის. ამავდროულად აჩვენებს, რომ მზე არ არის და ესე იგი ბუნებრივი ნათელი, ესე იგი სამყარო არ არის განსაზღვრული მცენარეების აღმოცენებისა, არამედ თავად ბრძანება ღვთისა და მიწისთვის მიცემული ენერგია. ეს თავიდანვე აჩვენებს ყოველივე იმას, რომ უფლის კურთხევა არის განსაზღვრული. ყოველივესი დღევანდელი მეცნიერებათა ჩვენებს დაკვირვებით, რომ მცენარეები მზის გარეშეც კი შეძლებენ ცხოვრებას, იწყებენ არსებობას, თუნდაც რომ დაითესოს ხორბალი და ის მზის ხივს მოკლებული იყო, ეს თავიდან ხდება მისი აღმოცენება, თუმცა შემდგომ პერიოდში მას ესაჭიროება მზის ენერგია. ასევე წყლის ოკეანების სიღრმეში არსებობს როგორც მცენარის ისე ცხოველთა სამყარო, რომელიც მზის ენერგიას ფაქტორად ვერ ღებულობს, მაგრამ იქ არსებობს ყოფიერება და ჩვეულებრივად ცოცხლობს მცენარეები, რაც პირდაპირ ადასტურებს ამ გადმოცემას მოსესას, რომ მცენარეები ის აღმოცენება ხდება ღვთის განგებით და არა ვთქვათ მზის ენერგიის მეშვეობით. და თქუა ღმერთმან იქმენინ მნათობნი სამყაროსა შინა ცისასა, მნათობად ქვეყანისა, განსაყოფელად შორის დღისა და შორის ღამისა. და შექმნა ღმერთმან ორნი მნათობნი დიდნი, მნათობი დიდი მთავრობად დღისა და მნათობი უმრწმესი მთავრობად ცისასა, რათა ჩნდნენ ქვეყანასა ზედა და მთავრობდნენ დღესა და ღამესა. და იხილა ღმერთმან ნათელი, რამე თუ კეთილ და იქმნა მწუხრი და იქმნა განთია დღე იგი მეოთხე. მიაქციეთ ყურადღება, ნათელი პირველ დღესვე შეიქმნა, მაშინ როცა თავად მისი ბუნება იშვა. ნათობნი კი მეოთხე დღეს. მეოთხე დღეს მზის სხეული გამზადდა, რომელმაც პირველ ქნილი ნათელი იტვირთა. პირველ ქნილ ნათელსა და მზეს შორის კი ისეთივე განსხვავებაა, როგორც ცეცხლსა და ლამპარ შორის. წმინდა იოანე დამასკელის განმარტებით ამ ნათობებს შემოქმედმა მიანიჭა პირველ ქნილი ნათელი და ეს იმის გამო კი არა, რომ მას არ ჰქონდა სხვა ნათელი, ან არ შეეძლო სხვა ნათლის შექმნა, არამედ იმიტომ, რომ ეს პირველქმნილი ნათელი გამოუყენებელი არ დარჩენილიყო. ამდენად მნათობნი პირველქმნილი ნათელი კი არა, მხოლოდ მისი შესაკრებისაცავია. ამ დღეს საბოლოოდ ჩამოყალიბდა მზისა და ვარსკვლავთა სისტემა, რომელთა შობა მეორე დღიდან დაიწყო და იგი არ შეწყვეტილა მესამე დღესაც. სრულყოფილი სახე კი მხოლოდ მეოთხე დღეს მიიღო და გამშვენდა ცა მნათობებით, მაგრამ პლანეტაზე ჯერ კიდევ არ იყვნენ ცოცხალი არსებები, რომელთაც შეეძლოთ ბუნების ამ სიკეთეებით კბობა. დედამიწა ჯერ დაუსახლებელი გახლდათ სულიერი არსებებისგან. მასში არაფერი არ ღვევდა მყუდროებას, არც ჩიტი, არც ცხოველი, არც ჭრიჭინობელების ჭრიჭინი. მთელ პლანეტაზე სუფევდა თბილი კლიმატი. მზისხივები ჯერ კიდევ მხოლოდ წყლის ორთქლით სავსე ღრუბელში თუ ირეკლებოდნენ, რომელთაც მოეცვათ მთელი დედამიწა.
ამდენად სულიერი არსებებისთვის ჯერ არ იყო საჭირო პირობები, რადგან ჰაერი სავსე იყო მავნე ანაორთქლებით, რომელთა ატანა მხოლოდ დიდ მცენარეებს თუ შეეძლო. მაგრამ თანდათან ამ მცენარეებმა გაასუფთავეს გარემო და მოამზადეს იგი ცხოველური სამყაროს განვითარებისთვის. თანდათან გაიფანტა ნისლი და მზისხივები უშუალოდ შემოიჭრნენ დედამიწაზე. პირველ დღეს მოხდა ბუნებათა განცალკევება, ესე იგი ბუნების წარმოშობა და მათი განცალკევება, ესე იგი სისხლის, მყარის, ნათლის, აირის წარმოშობა მოხდა, ხოლო შემდგომში ესე იგი ხდება სწორედ ამ ბუნების გარკვეულ ყოფაში, ლოკალურ ადგილებში მოხდა მათი განაწილება და რომელიც არის სწორედ მნათობთა სახით. ერთ-ერთი მათ შორის არის მზეც, რომელიც თავისი ენერგიით აი მზის სისტემას ჩვენს ყოფას განსაზღვრავს და ამოქმედებს. ასე რომ სწორედ არაფერი არ არის აქ გარკვეულად ეს რაღაც დარღვეული, რომ ითქვას, რომ არ გინდა თუ არა პირველად მზე უნდა ყოფილიყო და შემდგომ შეიძლება და მიწა წარმოშობილიყო და მიწაზე მერე ვთქვათ მცენარეული სამყარო ან სიცოცხლე. როგორც ხედავ და როგორც დღევანდელ დღესაც აჩვენებს მეცნიერება, სწორედ ჯერ მიწა არის და შემდგომ არის მასზე სიცოცხლე, მცენარეული სამყარო და შემდგომ იქნება მზე და ესე იგი ციური ნათობები. თქვა ღმერთმა: აფუტფუტეს წყალში სულგმული და ყველა ფრთოსანი თავთავისი გვარის და მიხედვით და შეიქმნა ცოცხალი სული. ასე გაჩნდა ის, რაც მანამდე არ არსებობდა პირველ ყოფილ ნივთიერებაში. აქ მოსე მეორეჯერ წერს სიტყვას ბარა, რაც ნიშნავს არაფრისგან შექმნას. შექმნა ღმერთმა დიდი თევზები და ყოველი სულგმული, ცურავი თავთავისი გვარის და მიხედვით, რაც კი წყალში ფუტფუტებს და ყველა ფრთოსანი თავთავისი გვარის და მიხედვით. მეხუთე დღეს დაიბადა პირველი ფრინველი, შვინვიერი და მგრძნობელობასთან წილნაყარი. მეექვსე დღეს თქვა ღმერთმა: წარმოშვას მიწამ სულგმული თავთავისი გვარის და მიხედვით, პირუტყვი, ქვემძრომი და მიწის მხეცები თავთავისი გვარის და მიხედვით. მეექვსე დღეს შექმნა ღმერთმა მხეცი ნათესაობითნი და საცხოვარი ნათესაობისა ბრმატისა და ყოველნი ქვეწარმავალნი ქვეყანისა ნათესაობისა ბრმატისა და იხილა ღმერთმა რამე თუ კეთი. ასე გაჩნდნენ ცხოველები. ამგვარად დაბადების მეექვსე შემოქმედებით დღეს მიწის მთელი მონაკვეთები დასახლდა ცოცხალი არსებებით, რომელთაც შეადგინეს ბიოლოგიური ხე მარტივი ფესვით და მისტოტებზე უმაღლესი ცხოველებით. მაგრამ ამ ხეს ჯერ კიდევ არ გააჩნდა ყვავილი, რომელიც დაამშვენებდა მის კენწეროს. ჯერ კიდევ არ არსებობდა ადამიანი, ბუნების მეფე. იმავე დღეს თქვა ღმერთმა: გავაჩინოთ კაცი ჩვენს ხატად, ჩვენს მსგავსებად. უპატრონო ზღვაში თევზს, ცაში ფრინველს, პირუტყვს, მთელ დედამიწას და ყველა ქვემძრომს, რაც კი მიწაზე დახოხავს. და შექმნა ღმერთმა კაცი. თავის ხატად შექმნა იგი, მამაკაცად და დედაკაცად შექმნა ისინი. ეფრემასურის განმარტებით სიტყვებით: მამაკაცად და დედაკაცად ქმნა იგი, მოსე გვაუწყებს, რომ ადამიანში ნეკნის სახით ევა პოტენციურად უკვე არსებობდა. შეიქმნა ადამიანი როგორც სამყაროს გვირგვინი, სამების განსაკუთრებული ბჭობის შემდეგ. ღმერთი მას ქმნის თავის ხატად და მსგავსად. მის სხეულს, როგორც ყველა ცხოველისას, იგი ქმნის მიწისგან, მაგრამ მისი სულიერი ბუნება უშუალოდ შემოქმედებისგან არის შთაბერილი. თუმცა ეს არ გვაძლევს იმის ფიქრის საფუძველს, რომ ადამიანის სული ღვთაებრივი არსის ნაწილია, რადგან ადამიანის სული ისეთივე შექმნილია, როგორც მისი სხეული. თუმცა იგი მოიცავს თავისი შექმნელის ხატებას. ხატება არის უნარი, ხოლო მსგავსება არის სწორედ ამ უნართა გამოყენება პიროვნების მიერ, რომელიც მიამსგავსებს თავისვე შემოქმედს, მიიყვანს თავის შემოქმედს და ისიც, როგორც ნათქვამი არის და როგორც არის გადმოცემა, ადამიანი არის ქმნილი ღმერთი, ესე იგი, უნდა ამ ღმრთაებრიობის მიღწევაში თავისვე ნება არის საჭირო. სამყარო არის შექმნილი ადამიანისთვის, რადგან მხოლოდ და მხოლოდ ადამიანი არის, რომელიც ამ სამყაროს განიცდის და აღიქვამს. სამყარო ერთდროულად მისთვის არის როგორც სამყოფელი, ამავდროულად ის არის მისი შემეცნების და მისი ცნობიერებისთვის
მასაზრდოებელი, რომელიც ზრდის და გონიერად ანვითარებს ადამიანს. რადგან ყველანაირი ცოდნა ამავდროულად ადამიანის გონების განვითარებას შეეხმარება ადამიანს. ამავდროულად ის შეიმეცნებს მის შემოქმედსაც, როგორც შემოქმედ შემოქმედებაში. ადამიანის ერთადერთი არსება, რომელიც ყოველი ამას ისეთად აღიქვამს, როგორიც ის არის. ვიყავით სრულყოფილნი, როგორი სრულყოფილიცაა მამა თქვენი ზეციერ. ამ სიტყვებით მოგვიწოდებს ქრისტე, განვავითარო ჩვენში ღვთისხატება და მივემსგავსოთ მას. ღმერთმა ადამიანი სამოთხეში შესანიშნავ ედემის ბაღში დაასახლა. სამოთხეში მშვენიერ მრავალფეროვან ხეთა შორის იდგა ორი განსაკუთრებული ხე. ხე ცხოვრებისა და ხე კეთილისა და ბოროტის შეცნობისა. ცხოვრების ხის ნაყოფი განკუთვნილი იყო ადამიანის უკვდავების შესანარჩუნებლად. კეთილისა და ბოროტის შეცნობის ხე კი ღმერთმა სამოთხეში ადამიანში ღვთის მორჩილების გამოსაცდელად და გამოსაწვრთნელად განათავსა. სწორედ აქ უნდა გამოემუშავებინა ადამიანს მორჩილება და დაეცვა სამოთხე. ზნეობრივი ძალების სიკეთეში გამოსაწვრთნელად ღმერთმა ადამიანს მისცა მცნება, არეჭამა, კეთილისა და ბოროტის შეცნობის ხის ნაყოფი. ამ ცნების შესრულებით ადამიანი შეგნებულად განერიდებოდა ბოროტს და დაიხვეწებოდა კეთილის ხმნაში. ამით იგი სულ უფრო დაუახლოვდებოდა ღმერთს და ამგვარად აღასრულებდა თავის დანიშნულებას სამყაროში. კანონის დარღვევით კი იგი დაარღვევდა ღმერთთან, სიცოცხლის წყაროსთან, თავის ზნეობრივ კავშირს და ადამიანი გახდებოდა მოკვდავი, როგორც ფიზიკურად, ისე სულიერად. ადამიანთან, რომელიც შექმნილია იმისთვის, რომ იმეფოს მიწის ყველა სულდგმულზე, ღმერთს მიჰყავს ყველა ცხოველი და ფრინველი, რათა მან თავის მოსაზრების მიხედვით მათზე მეუფების ნიშნად დაარქვას მათ სახელები. ცხოველთა სამყაროსთვის გაუგებარი არის ყოფა ის, ვერც თავის თავს ვერ აღიქვავს ამ სამყაროში და ვერც ამ სამყაროს აღიქვავს. ისინი არიან ამ ყოფაში, მაგრამ თუმცა ვერ განიცდიან, რომ ისინი არიან. მხოლოდ ადამიანი არის, რომელიც ამ ყოველივეს შეიმეცნებს. და ეს სამყაროც მხოლოდ იმისთვის არის, რომ ვიღაცამ შეიმეცნოს ეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ყოველივეს არსებობას აზრი ეკარგება, თუ კი მას ვერან ვერ აღიქვამს აზრი არ აქვს. ამიტომ აი ადამიანი პირდაპირ არის ნაჩვენები აქ, რომ აჩვენებს, რომ უფლისგან სწორედ ადამიანისთვის არის ეს შექმნით, გონიერი არსებისთვის, მატერიალურ ყოფაში, რა თქმა უნდა. და ადამიანის შექმნა არის დაკავშირებული უშუალოდ უფლის ჩარევასთან. აი ეს რო ვთქვათ, დანარჩენ ყოფაში პირდაპირ ამბობს მხოლოდ, ესე იგი სიტყვის მიერ იქმნება, ხოლო როდესაც ადამიანს ქმნის, იქ პირდაპირ მოქმედებს, ის შთაბერავს მას სულს. ესე იგი მოზილავს, ესე იგი მოზელს თიხისგან მის სხეულს და ასე შემდეგ. აჩვენებს, რომ უფრო მეტი რამ განხორციელება, ესე იგი მოქმედება არის უფლისა, ვიდრე დანარჩენ შემთხვევაში. ცხოველთა შორის არ იყო არც ერთი, ვისთვისაც შეეძლო მას თავისი აზრების გაზიარება და თქვა ღმერთმა: არ არის კარგი ადამიანის მარტო ყოფნა. შეუქმნით მას დამხმარეს, მის შესაფერის. და აი ღმერთმა დააძინა ადამი და მისი ნეკნისგან შექმნა ქალი. ადამის ნეკნიდან ქალის შექმნით შეინარჩუნა ერთი ძირი, რომლისგანაც უნდა წარმოშობილიყო მთელი კაცობრიობა. პირველი ადამიანების სამოთხისეული ცხოვრება, მათი სულიერი მდგომარეობა დაფარულია ჩვენი სულიერი ხედვისათვის. ჩვენი წინაპრების სამოთხისეული მდგომარეობა სულ სხვა სამყაროა. სამყარო, რომელშიც არ იყო ბოროტება, იყო მხოლოდ სიკეთე. მათი გონება იყო განმჭრეტელი, ნება კეთილი, გრძნობა სუფთა და არ იყო ცოდვით დაბინძურებული. მათი უმაღლესი სრულყოფილება მდგომარეობდა ზნეობრივ უცოდველობაში, უწმინდურსა და ცოდვაზე თვითონ აზრის არარსებობაში. სამოთხე არის ადგილი, სადაც ნეტარყოფაში იყო ადამიანი. ნეტარყოფა არის უფალთან ურთიერთობა. უფალთან ურთიერთობის შემთხვევაში არის ადამიანი ნეტარყოფაში. თუ კი ამას აკლდება, ის თავისთავად კარგავს სულიერ ნეტარებას, რადგან არა ადგილი არის განსაზღვრელი ადამიანის ნეტარყოფისა, არამედ მისი სულიერი მდგომარეობა არის განსაზღვრელი მისი ადგილისა. ასე რომ მთავარი არის მისი სულიერი მდგომარეობა და მეორე არის თავად ადგილი. სამოთხეც ნიშნავს სეირნობას, მოთხვა ძველი ქართულით ნიშნავს სეირნობას. ესე იგი ედემის ბაღში ისინი სეირნობდნენ, ისინი აი ამ ცნებებში, აი ამ
ღთის ქმნილებაში, ღთის შემეცნებაში იყვნენ, რითაც იყვნენ კიდევაც ნეტარყოფაში. და რეალური თვალსაზრისით მათ გარს ეკრა სამოთხისეული ბუნების ყველა სიკეთე. მათი სულიერი მოთხოვნილებები სრულიად დაკმაყოფილებული იყო უშუალოდ ღმერთთან ურთიერთობით, რომელიც ეცხადებოდა მათ სამოთხეში დღის ბოლოს და ესაუბრებოდა. ადამიანის ეს ცოცხალი უშუალო კავშირი ღმერთთან იყო ადამიანური მოდგმისთვის პირველი და სრულყოფილი რელიგია. ასე ექვს დღეში გასრულდა სამყაროსა და ადამიანის შექმნა. დაინახა ღმერთმა ყოველივე, რაც გააჩინა. და აჰა, ძალიან კარგი იყო. მეშვიდე დღეს კი, ამბობს მოსე, ღმერთმა დაისვენა. მოსეს ეს სიტყვა დაისვენა ყოველი საქმისგან. პირდაპირი მნიშვნელობით არ უნდა გავიგოთ. ამ სიტყვით მოსე გვაუწყებს, რომ ღმერთმა შეწყვიტა ახალი ქნილებების შექმნა. მაგრამ თუ შექმნა ექვს დღეში დასრულდა, არ დასრულებულა ღვთის განგებულება სამყაროსა და ადამიანის შესახებ. ახლა ღვთაებრივი განგებულება გრძელდება ქნილების დაცვასა და მისი შემდგომი არსებობის ბრძნულ მართვაში. ამდენად მეშვიდე დღე დღემდე გრძელდება. გრძელდება ღვთის მიერი წარმოება. აკურთხა რა ეს მეშვიდე დღე, უფალმა გამოყო იგი სხვა დღეებისაგან. ქმნა ეს დღე წმინდად ადამიანისთვის, ბრძენი, ყოვლადმოწყალე და ყოვლისშემძლე სამების სადიდებლად. დღეს ამით დავიმშვიდობოთ ერთმანეთს.